სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ჯერ კიდევ მეოცე საუკუნის 80-იან წლებში ფიქრობდა რა უნდა მოემოქმედა რომ ქართველი ხალხი ღირსეულად შეხვედროდა ქრისტეშობის 2000 წლის თავს. იგი ხვდებოდა მეცნიერებს, კულტურის წარმომადგენლებს, სასულიერო პირებს. დიდი ფიქრისა და განსჯის შემდეგ მისი უწმინდესობის ინიციატივით თბილისში წმინდა სამების საკათედრო ტაძრის პროექტზე კონკურსი გამოცხადდა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალის 1500 წლისთავისა და ქრისტეშობიდან 2000 წლის აღსანიშნავად ახალი საკათედრო ტაძრის აშენების იდეა 1999 წელს გაჩნდა. ეს ის პერიოდია, როდესაც საბჭოთა საქართველოში ეროვნული მოძრაობა მძლავრობდა. უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მიიღო განჩინება სამების საკათედრო ტაძრის აშენების შესახებ. 1999 წლის მაისში თბილისის მთავრობისა და საქართველოს საპატრიარქოს მეთაურობით გამოცხადა კონკურსი სამების ტაძრის პროექტზე. თავდაპირველად კომისიას 100 პროექტი წარედგინა, თუმცა გამარჯვებული ვერ გამოავლინეს. საბოლოოდ არჩილ მინდიაშვილის პროექტმა გაიმარჯვა. კონკურსი ორ ეტაპად ჩატარდა და ორივე ტურში ხუროთმოძღვართა 100-მდე ჯგუფი მონაწილეობდა. ზოგიერთ მათგანს ტაძრის გეგმის 2 და 3 ვარიანტიც კი ჰქონდა წარმოდგენილი. ცალკეულ ნამუშევარზე 2-3 და ზოგზე 7 ავტორიც მუშაობდა. იყო ისეთი პროექტებიც, რომლებიც მთელი სახელოსნოს მიერ იყო წარმოდგენილი. კონკურსში უცხოეთში მოღვაწე ქართველი არქიტექტორებიც მონაწილეობდნენ. საუკეთესო პროექტის შერჩევისას კომისიამ, რომელსაც სათავეში თავად უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე გაითვალისწინა ქართული საეკლესიო არქიტექტურის ყველა ძირითადი ტრადიციული კომპონენტი, ასევე სატაძრო კანონიკისათვის მისაღების სიახლეები და უპირატესობა მიანიჭა იმ გეგმას, რომელიც ელიას მთაზე განხორციელდა. იმ პერიოდში არსებული მძიმე სოციალური და პოლიტიკური კრიზისის გამო პროექტის განხორციელება 6 წლით გადაიდო, თუმცა 1995 წლის 23 ნოემბერს ტაძარს საძირკველი ჩაეყარა. იმ პერიოდისთვის უამრავი ადამიანი გამოჩნდა, ვინც ამტკიცებდა, რომ მძიმე სოციალური და ეკონომიკური ვითარების გამო შეუფერებელი იყო ამხელა მასშტაბის ტაძრის აშენება და ეს ვერც მოხერხდებოდა, თუმცა გაოცებას იწვევდა უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ოპტიმიზმი, რაც შემდგომ ხალხსაც გადაედო. ქართულ მართლმადიდებლურ ტაძარში არის ჩადებული მხოლოდ მისთვის ამახასიათებელი კოდი, რომლითაც იგი განსხვავდება სხვა საკულტო ნაგებობებისაგან. სამების საპატრიარქო ტაძრის პროექტშიც არაფერი მეორდება, აქ ყველაფერი არის ახალი. მხოლოდ ძველ მოტივებს ეყრდნობა, რასაც კი ქართულის სახელი ერქვა. სამების საკათედრო ტაძრის ეზოში არის სამი ტაძარი. არის ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძარი, ილია წინასწარმეტყველის ტაძარი და სულიწმინდის სახელობის ტაძარი. თვითონ ცენტრალურ ტაძრის შიგნით სულ 10 ტრაპეზი, 10 ტაძარი არის სხვადასხვა წმინდანების სახელობის და შენდება კიდევ სამების საკათედრო ტაძრის ეზოში ასე შერიგების სიმბოლოდ ტაძარი, რომელიც იქნება სიმონ კანანელის, მოიხსენიებოდა სიმონ კანანელი აფხაზეთში მისი საფლავი იქ იყო, იქ არის წმინდა მოციქულის საფლავი და აფხაზეთში დაღუპული ადამიანების ჯარისკაცების არ იქნება გარჩევა, აფხაზი იყო თუ ქართველი, მათ სახელზე აშენდება ეს ტაძარი, როგორც იქ რომელიც იქნება ესე შერიგების სიმბოლო. სამების ტაძრის პროექტში კანონიკა აბსოლუტურად დაცულია, მაგრამ არის უამრავი სიახლე. სართულებს შორის ურთიერთობით, ვერტიკალური კომუნიკაციებით, შიდა სივრცის გადაწყვეტით ეს არის ჯვარ-გუმბათოვანისა და ცენტრალურ გუმბათოვანი ტაძრის სინთეზი. ცენტრალურ გუმბათოვანი ტაძარი კედლებზე ეყრდნობა, ხოლო ჯვარ-გუმბათოვანი კი 4 სვეტზე. სამების ეკლესიის ერთ-ერთი თავისებურება იმაში მდგომარეობს, რომ გუმბათი ტრადიციული 4 სვეტის ნაცვლად 8 სვეტზეა დაყრდნობილი, რამაც გუმბათის პარამეტრები შეცვალა. ყველაზე განიერია საქართველოს ეკლესიის გუმბათებს შორის, რომლის დიამეტრი 16 მეტრია, რამაც უზარმაზარი შიგა სივრცე წარმოშვა. გუმბათის პარამეტრები არ არის დამოკიდებული აფსიდის ზომებზე, ამით ქალაქის იერსახეში გუმბათმა და თავად ტაძარმა უფრო მონუმენტური სახე მიიღო. ჩვენი ეპოქის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა დღევანდელ დღეს სამების საკათედრო ტაძარი იქცა ერთ-ერთ მთავარ გვირგვინად ახალი საქართველოსი, როდესაც უკვე საქართველო დამოუკიდებლობა მოიპოვა და მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევა და ძალიან დიდი მოწადინებით ეს ტაძარი აშენდა და დაგვირგვინდა. არის ძალიან ბევრი სამუშაო ჩასატარებელი, კიდევ გალავანი არის დასასრულებელი, ჯერ მხოლოდ საკურთხეველი მოიხატა.
თავდაპირველად მშენებლობა ნელი ტემპით მიმდინარეობდა, სხვადასხვა დროს სხვადასხვა საწარმოდა ორგანიზაცია მონაწილეობდა მშენებლობაში. მრავლად იყო კერძო შენაწირებით. ტაძრის მშენებლობაში თავისი წვლილი შექონდა მთელ საქართველოს. ყველა ადამიანი ცდილობდა გულით შეეწირა თუნდაც მცირე დიტანხა. უწმინდესი და უნეტარესი თავის სამუშაო დღეს სამების მშენებარე ტაძრის მონახულებით იწყებდა, ხვდებოდა მუშებს, მშენებლებს, აძლევდა რჩევადარიგებებს. მშენებლობის პარალელურად მიმდინარეობდა ეზოს კეთილმოწყობა და სულ რაღაც 8 წელიწადში ელიას მთაზე წარმოიმართა გრანდიოზული კომპლექსი, რომელიც თბილისის ყველა კუთხიდან მკაფიოდ ჩანს. სამების საპატრიარქო ტაძარი თანამედროვე ხუროთმოძღვრების საუკეთესო ნიმუშია, რომელშიც ქართული ეკლესიათმშენებლობის დღემდე არსებული ყველა ტრადიციაა დაცული, თუმცა თან ერთვის თანამედროვე ნიუანსები. ტაძრის აშენება თავდაპირველად ვაკეში ძველი სტუდქალაქის ტერიტორიაზე იყო გადაწყვეტილი, თუმცა საბოლოოდ ელიას მთაზე გამოიყო 11 ჰექტარი მიწის ფართობი ტაძრის ასაშენებლად. ტაძრის საძირკვლის ამოღება 1995 წლის 23 ნოემბერს დაიწყეს. 2000 წლისთვის პრაქტიკულად დასრულდა მიწისქვეშა სივრცის სამუშაოები, რაც დაახლოებით მთლიანი ტაძრის მოცულობას უტოლდება. ტაძარი უნდა დაფუძნებულიყო აუცილებლად კლდეზე, სათანადო გეოლოგიური დასკვნების შედეგად 12-13 მეტრის სიღრმეზე აღმოჩნდა ის ძირითადი ქვიშაქვები, რომლებიც ტაძარს უდევს საფუძვლად. რა კი ამოღებულ იქნა ეს გრუნტი, გაჩნდა იდეა მიწისქვეშა ნაწილში გარკეთებულიყო კიდევ ერთი ტაძარი ხარების სახელობის. პრობლემ ფაქტიურად ეს სამების ხმას რომ გავიგონებთ, უკვე ჩავთვალოთ რომ აშენებულია წმინდა სამების ეკლესია და ეს მართლაც მაცნე იქნება საქართველოს ბედნიერი ცხოვრების და ახალი ცხოვრების. აი ესეთი მაღალი სულიერი ცხოვრება უნდა დაიწყოს ჩვენ. 1996 წლის სამართს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან ერთად მღვდელმთავრები თბილისის ყველა ეკლესიის სამღვდელოება და მრევლი ჯვრებით და ხატებით ფეხით გაემართა ელიას მთისკენ. მათ საძირკველში აღმართულ ჯვართან სანთელი დაანთეს და ჩააწყვეს ქვები, რომლებზეც საკუთარი სახელები დააწერეს. საძირკვლის კურთხევის ცერემონიალს ესწრებოდნენ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებიც. სასულიერო პირებმა ტაძრის საძირკველს ჩააყოლეს წმინდა ადგილებიდან ჩამოტანილი სიწმინდეები. ჩემობძანდა ვაზის ჯვრით მოგვცენებ მე-4 საუკუნეში, შემდეგ როდესაც უკვე მოაქცია ქართლი, სამი ჯვარი შეიქმნა, ხუთის ჯვარი უჯარმის და ჯვარზე იყო სამი ჯვარი და ერთ-ერთი ამ სამი ჯვარისგან არის ეს ხუთის ჯვარი ისტორიული მნიშვნელობის, რომელშიც მაცხოვარი, რომელ ჯვარზეც გააკრეს, იმის ნაწილიც ინახებოდა ისტორიულად, არის ძალიან დიდი სიწმინდე ჩვენი დედა ეკლესიის და ძალიან ისეთ სათაყვანებელი, რომელიც დაბრძანებულია სამების საკათედრო ტაძრის გუმბათის ქვეშ პირდაპირ. ასევე ჩვენთან ტაძარში ინახება წმინდა ანდრია პირველწოდებულის წმინდა ნაწილი, რომელიც განსაკუთრებულ დღესასწაულებში გამობრძანდება ხოლმე. ასევე არის წმინდა გიორგის მუხლის ნაწილი ინახება ჩვენთან და მადლის ქვა, რომელიც დავით გარეჯელმა ჩამოაბრძანა საქართველოში. წმინდანობის ლოცვა-კურთხევით შეიქმნა საქართველოს იმედის ხატი. უწმინესი ხშირად ბრძანებს ხოლმე ქადაგების დროს, აი, როდესაც ბავშვობაში მამამისი ლოცულობდა საქართველოს დიდების ხატთან და რამდენი ადამიანიც იყო იმ ხატთან, ყველას მოუყრიდა ხოლმე, მოხსო და აი ამ ხატიდან გამომდინარე, რომელიც იყო საქართველოს დიდება, იქიდან გამომდინარე შეიქმნა საქართველოს იმედის ხატი. ეს უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ქნილებათაგან ერთ-ერთი გამორჩეული ყოვლადწმინდა სამების ხატია. ის იკონოგრაფიულად და მხატვრულადაც კლასიკური მიმართულების ნამუშევარია. აქ წინაპლანზეა წამოწეული შუა საუკუნეების მართლმადიდებლური ხატწერის საუკეთესო ტრადიციები, თუმცა კი იკონოგრაფიული თვალსაზრისით ეს ხატი ნოვატორია. როლიცა. აქ გულისხმობ ხატის კომპოზიციის წრიულ სქემას, რომელსაც მსგავსი შინაარსის გამოსახულებებში ანალოგი არ ეძებნება. წრე უსასრულობის მარადისობის სიმბოლოა და აქედან გამომდინარე პატრიარქის მიერ დაწერილი ხატი თვალნათლივ წარმოაჩენს ყოვლადწმინდა სამების მარადიულ მეუფებას. თავის მხრივ წრეს ფონად სწორკუთხედი აქვს, რაც სამების ყოვლისმომთვარი მადლის ქვეყნიერების ოთხივე მიმართულებით გავრცელებას ნიშნავს. სიმბოლურია ხატის ფერადოვნებაც. მისი კოლორიტი ოქროსფერი, ცოცისფერი, წითელი, ლურჯი და მწვანე ფერებისაგან შედგება. მოქნილი კონტურის სახეებზე შუქჩრდილის ფაქიზი მოდელირება, სამოსის ნაკეცების ნახატის გამართულობა, ფერების ჰარმონია.
ჰარმონიული შეხამება, ტონალობის სიმდიდრე, რბილი გრაცია და გაღიავების დახვეწილი სისტემა განსაკუთრებულ მხატვრულ იერსანიჭებს იკონოგრაფიულადაც გამორჩეულ გამოსახულებას. პირველთ მოქვეისა გიორგისა, რომლისაც აქსენებას აღვასრულებ ჩვენ დღეს. ათასობით მორწმუნე საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის სამღვდელოება საგანგებოდ შეიკრიბა წმინდა სამების საკათედრო ტაძარში და იგუგუნა სამების ზარებმა. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ტაძარში შებრძანდა, მტკიცე ნაბიჯით გაემართა საკურთხევლისკენ. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე საზეიმო წირვისათვის შეიმოსა. თავზე ის მიტრა დაიდგა, რომელიც თავის დროზე ეხურათ უწმინდესა და უნეტარეს კირიონს, ლეონიდეს, ამბროსის, კალისტრატეს, მელქისედექს, ეფრემსა და დავი. პატრიარქის ეს გვირგვინი ხომ მოწმე იყო მე-17-მე-20 საუკუნეების საქართველოს სამოციქულო ეკლესიის ყველა წარმატებისა და წარუმატებლობისა. უწმინდესმა და უნეტარესმა საზეიმო წირვის შემდეგ საზოგადოებას მიმართა. ეს არის სიმბოლო ჩვენი გადარჩენისა, ჩვენი ძლიერებისა და ჩვენი გამარჯვებისა. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ თქვენთან ერთად. ღმერთმა დალოცოს, გაძლიეროს, გამთლიანოს, სრულიად საქართველო, ამინ. სამების საპატრიარქო ტაძარი ორ ძირითად სივრცეს მოიცავს, მიწისზედა და მიწისქვეშა არეალს. სამებაში შესვლა სამი ძირითადი მხრიდან არის შესაძლებელი, სამხრეთიდან, დასავლეთიდან და აღმოსავლეთიდან. თბილისის თითქმის ყველა შემაღლებული ცენტრალური ნაწილი დანიშნება სამების საკათედრო ტაძრის ხედი, რომელიც ნებისმიერი ადამიანის გაოცებას იწვევს. მაცხოვრის შობის 2000 წლისთავისადმი მიძღვნილი და ჩვენი 20-საუკუნოვანი ქრისტიანული ისტორიის გამომხატველი ტაძრის კურთხება 2004 წლის 23 ნოემბერს საქართველოს განსაკუთრებული მფარველის წმინდა გიორგის ხსენების დღეს შედგა. იმ წელს, როცა შესრულდა 1700 წელი წმინდანის წამებიდან,